Ექვსი გასროლა და მანქანაში მოკლული შუახნის მამაკაცი სარაჯიშვილის ქუჩაზე იქ სადაც დღეს სასტიკი მკვლელობა მოხდა ექსპერტ კრიმინალისტები ამ თვეებშიც მუშაობენ და დამნაშავების ყველაზე გასვლას ცდილობენ გავრცელებული ინფორმაციით შუახნის მამაკაცი ვინც სავარაუდოდ პირად შურიძიება შეეწირა ვალერია ნემსიწვერიძეა რომელსაც პოვნის დროს ხელში იარაღი ეჭირა სავარაუდოდ ნემსიწვერიძემ საფრთხის შემჩნევისა და მისთვის ნაცნობი ადამიანის დანახვის შემდეგ იარაღი ამოიღო თუმცა მკვლელმა მას დაასწრო მოკლა და ადგილიდან მიიმალა 5-6 ესე ჩვენ გვეგონა რომ ბავშვები მაიმუნობდნენ თორე ეგეთი რაღაცა რო ყოფილიყო გამოვიხედავდით და შევხედავდით მანქანა ხომ არ გეცნობათ ადგილობრივი ხომ არის არა ხოდა ეხლა ვიმე დღეს გადმოუტანიათ მეთქის როლ აი ჩემ გულში ვიფიქრე საათი იქა მქონდა რატო არ შევხედე და არაფერ გასაკითხულობ და გავაგზელე კითხვა აი აქეთ მინდა ვნახო ერთი ვინ არის იქნებ ნაცნობიც არის არ ვიცი გარდაცვლილის ცხედარი სარაჯიშვილის 134 ნომრიდან სამხარაოვის ექსპერტიზის ბიუროში უკვე გადაასვენეს. ახლა სამართალდამცველებმა უნდა გაარკვიონ, არის თუ არა ცხედარზე რაიმე მნიშვნელოვანი სამხილი და აღმოჩნდა თუ არა რაიმე საეჭვო ავტომობილში. გომლაურის უწყებაში ამბობენ, რომ დამნაშავის პოვნისთვის ყველა საჭირო ღონისძიება ტარდება, თუმცა ისინი ჯერ კიდევ არ ამბობენ, ვინ არის გარდაცვლილი და არის თუ არა ის ვალერია ნემსიწვერიძე, რომელიც წარსულში ციხის ბუნტის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი იყო. არაფერი არ ვიცი. წინას არის ინფორმაცია რაიმე სახის. არანაირი ინფორმაცია. მოდი რა მიკროფონი დროზე. ინტენსიური საგამოძიება მოქმედებები ადგილზე არიან. ექსპერტ კრიმინალისტები რომლებიც იღებენ შესაბამის კვლევებს. გაქცევა მოახერხეთ ხა თავდამსხმამა? ძალიან გთხოვთ, მსგავს კითხვებზე ვერ გაგცონ პასუხს. გარდაცვლილის ვინაობა გაჟღერდება მოგვიანებით. ამ ეტაპზე ძალიან გთხოვთ, დამატებით კითხვებს. მოძრაობის დროს მოხდა გასროლა თუ მერე გააჩერა? სავარაუდოდ გაჩერებული იყო, სავარაუდოდ. შემთხვევის ადგილზე დღეს მოკლულის ოჯახის წევრებიც მივიდნენ, თუმცა პოლიცია მისნი ადგილიდან მალევე განარიდა. ყვითელი ლენტით შემოსაზღვრულ ტერიტორიაზე დღეს კინოლოგების მიყვანაც გახდა აუცილებელი, თუმცა აღმოაჩინეს თუ არა ძაღლებმა გამოძიებისთვის რაიმე ღირებული ამ დრომდე უცნობია. საინტერესოა კიდევ ერთი გარემოება. კიას მარკის თეთრი ფერის ავტომობილში მჯდომი მამაკაცი ერთ-ერთი მაღაზიის წინ მოკლეს, რაც ნიშნავს იმას, რომ სათვალთვალო კამერების არსებობის შემთხვევაში ფაქტი უნდა დაფიქსირებულიყო. შემთხვევიდან რამდენიმე საათის შემდეგ პოლიცია დამნაშავის ან დამნაშავების ცხელკვალზე დაკავებას ისევ ვერ ახერხებს. პოლიციაში არც იმას ამბობენ, თავდამსხმელი ფეხით მოძრაობდა თუ ადგილიდან მანქანით მიიმალა. გამოძიება კი სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლით დაიწყო, რაც ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენაში ნახვატარებას და განცხ მკვლელობას გულისხმობს. ბოლო დროის ყველაზე ხმაურიანი შეიარაღებული თავდასხმიდან 48 საათზე მეტი გავიდა. დამნაშავის კვალი კი ამ დრომდე არ ჩანს. პოლიცია იმ პირის დაკავებას, ვინც $500,000 ძევლების დახმარებით დაეუფლა, ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობს. ტელეკომპანია მთავარი აუდიო ჩანაწერს ავრცელებს, რომელიც ზუგდიდში საქართველოს ბანკში ყაჩაღობის დღეს არის ჩაწერილი. ჩანაწერში ისმის, რომ თავდამსხმელი 5 მძევლის წაყვანას ითხოვდა. სამხარეო პოლიციის უფროსი კი სთხოვს, რომ 3-4 კაცი წაიყვანოს. სწორედ ავთანდილ დავა იყო ერთ-ერთი ბოლო, ვინც დამნაშავენახა. სამხარეო პოლიციის უფროსმა ნიღბიან პირს მოთხოვნილი ფული მიუტანა და მძევლადაც წაყვა. შემთხვევის დეტალებზე გალდავას მედიასთან ამ დრომდე არ უსაუბრია. არავი არ დაშავდება და თუ დაშავდება, ვინმე იქნება თქვენი ბრალი. რამდენი კაცი მიქნოს? 5 კაცი ვიქნები შენიან. კი ბატონო, 4 დავით. ხო? ხო, არის რა. ხო, ხო, ნუ ამ ხუთი კაცი რა რა გაჩიგინა, გამოგებინე ადამიანები. კაცი უბრალოდ ხო, ვინც კაცი ხო ხარ. ხო, ვერ საუბრო. ხო მე, და ვასაგები რა რა ხო უშევს ხარ. ვინც მა უშევს რა, ისი ყურა ხო ვერ წაიყვან, ამათ ისედაც რა გეხვეწები წაიყვანე, წავიყვან, წავიდე. სამი კაცი წავიდე, ან შვიდი. გეხვალ შვიდი ვერ წაი შვიდა. ძო, მართლა მეგობრულად. ვასაგები რა რა
ანდრომდე დაუზუსტებელია, იმყოფება თუ არა ძებნილი პირი ქართული მხარის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. ბუნდოვანია ის იწყავდა თუ არა საქართველოს ბანკში შეიარაღებულ პირს თანამზრახველი. სამხარეო პოლიციაში მძევლად დაყვანილ პირებს ეტაპობრივად კითხავენ. გამოძიება არც იმას გამორიცხავს, თანამზრახველი მძევლებს შორის რომელიმე აღმოჩნდეს. მედიაში უკვე გაჩნდა ეჭვი, რომ ერთ-ერთი საეჭვო ფიგურანტი დავით ხვებლიანია. დღეს ის მედიასთან პირველად გამოჩნდა. მძევალი თავდამსხმელთან სავარაუდო თანამზრახველობას უარყოფს და აცხადებს, რომ გამოძიებასთან თანამშრომლობს. ხვებლიანი ამბობს, რომ გუშინაც და დღესაც სამხედრო ბაზაზე იმყოფებოდა და საკუთარ მოვალეობას ასრულებდა. ეს იყო სრული ცილისწამება, რაც ჩემზე დაიდო, რაც ჩემზე იმასრებიან, რასაც ავრცელებენ ჩემზე. ამით ჩემი ღირსება შელახეს, ჩემი სამსახური შელახეს. გამოძიება მიმდინარეობს და თვითონ გამოძიება უკვე დაადგინეს ყველაფერს და თვითონ გამოძიების მიხედვით უკვე ყველა კითხვაზე იქნება თქვენზე პასუხი გაცემული. საერთოდ აზიარო, ვარ ცელგოჩაჩებაია ვინ არის. ამის მეც მართლა ვერაფერს ვერ გეტყვით. მე სამხედრო პოლიციის მანქანას არ წაუყვანი ვარ. მე ჩემ მოვალეობას ვასრულებდი, ჩემ სამხედრო მოვალეობას ვასრულებდი და ვიყავი სამსახურში. ჩემშვის მოსხეს ცირკი ზოგზოგი ერთებივით ლაჩარიშვილი არ გამიზდიანი. არ გადიცით, ვინ მის დაურეკა და არ გინდათ ამაზე ლაპარაკი. ყველაფერია იციან იქ, სადაც საჭიროა და იქ იკითხეთ რა. მომხდარის დეტალებს იხსენებს ერთ-ერთი მძევალი, ირაკლი კვარაცხელია, რომლის საშუალებითაც შეიარაღებული პირი მედიას ყაჩაღობის დღეს ეკონტაქტებოდა. თუ იმ ადამიანს დააკავებენ, რომელიც იქ არისო რეალურად და ფიზიკურად იქნება აღნაგობით განსხვავებული, ვეტყვი რომ ის ადამიანი არ არის. თუ იქნება ისეთი ადამიანი, ვინც მას ფიზიკურად გავს, რომ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ადამიანი გავს იმ ადამიანს აღნაგობით, რომელიც იქ იყო. სათადარიგო გეგმებიც ჰქონდა იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტულ რაღაც სიტუაცია არ გამოვიდოდა მისი გეგმის მიხედვით. ის იყო ზუსტად იმდენად აგრესიული, რამდენადაც ეს მას ამ საქმისთვის ჭირდებოდა თავიდან, ანუ იმისთვის, რომ ხალხი საკმარისად შეშინებულიყო, ჩვეულებრივად კომუნიცირებდა ჩვენთან, მაგრამ ასევე გვახსენებდა შიგადაშიგ, რომ არ უნდა დაგვიწყებოდა, რომ ჩვენ დღეს სიკვდილის საფრთხე გვემუქრებოდა. სანამ გამოძიება დამნაშავეს ეძებს, საქართველოს ბანკში მომხდარი ყაჩაღური თავდასხმა პოლიტიკური ბრალდებების საფუძველი ხდება. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ზუგდიდში ჩატარებული სპეცოპერაცია ქართული ოცნებისთვის კრიმინალთან ბრძოლაში დამარცხებას ნიშნავს. პოლიტიკოსები დამნაშავის დროულ დასჯას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანაში ძიმე კრიმინოგენულ ვითარებას აანონსებენ. უნდა ესმოდეს განსაკუთრებით შინაგან საქმეთამინის, რომ როდესაც დამნაშავე დაჭერილი არ არის და მაღალი ალბათობით ის იდენტიფიცირებულიც კი არ არის, ეს ნიშნავს იმას და მან მიაღწია თავის საწადელს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამით მწვანე შუქი ენთება მსგავს ქმედებებს. სამწუხაროდ გადაუჭარბებლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მომენტისთვის ეს არის ჩაფლავებული ოპერაცია და სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ კრიმინალთან ბრძოლაში ქართული ოცნების მთავრობა დამარცხდა და ეს ზუგდიდის ინციდენტი იყო ამის სამწუხარო გამოვლინება. პირველ რიგში მე მაგალითად მაინტერესებს ის, როგორ მოახერხა ხელისუფლებამ, რომ იმის მაგივრად რაღაცა მძევლების განთავისუფლებაზე ეფიქრა, იმის მაგივრად საზოგადოებასთან და მედიასთან სერიოზული კომუნიკაცია ჰქონოდა, აი ამ ყველაფრის პარალელურად გააკეთა ის, რომ განასხვავა და ძევლები დატყვევებული ადამიანები პოლიტიკური შეხედულების მიხედვით და არ არის გამორიცხული, რომ რაღაც თემის გადაფარვა უნდა, მაგრამ რა უნდა გადაფარონ ხალხო, რითი უნდა გადაფარონ, რომ იმიტომ რომ ზუგდიდში ჩვენი მაჟორიტარის წარმოდგენა იყო რაღაცა, ეს აი წახო, ეს ხო სიტყვების იქითაც არ შეიძლება, რომ აიხსნას და ნორმალურმა ადამიანმა ეს ყველაფერი გაიგოს. დაუყოვნებლი მოხდეს ამ ადამიანის დაკავება. დაუყოვნებლი მოხდეს მისი დაკავება ყველა ძალის და რესურსის გამოყენებით, იმიტომ რომ ასეთი პრეცედენტის შექმნა ნიშნავს კატასტროფას საქართველოს კრიმინოგენულ ვითარებაში. ყველაზე მძიმე ჩემთვის იყო ის გაუთავებელი პოლიტიკური კინკლაობა, რაც ჩვენ გვესმოდა ხელისუფლების მხრიდან. ძევლების პოლიტიკური ნიშნით გარჩევა და გაუთავებელი კინკლაობა იმის ნაცვლად, რომ სრული კონცენტრაცია ყოფილიყო დამნაშავის დაკავებაზე, ყისიერად პოლიტიკური სარჩულების ძიება ამ საქმეში. ეს, მე მგონი, არის ის, რაც ყველას ერთად ყელში ამოგვივიდა.
თუ ხელისუფლება ვერ იპოვის ამ ადამიანს და ვერ დაჟის საკადრისად, გარწმუნებთ, რომ ეს საბოლოო კრახი იქნება ამ ხელისუფლების და მილიონი კითხვა, რომელიც არსებობს, კიდევ უფრო სერიოზულად გაღრმავდება. ეს წარმოუდგენელია, იცით, დღისით, მზისით, ზუგდიდის ცენტრში გადაადგილდებოდეს სრული სამხედრო ეკიპირებით ადამიანი. ავტომატით და ყუმბარით ხელში შედიოდეს ბანკში, მიქონდეს 9.5 მილიონი ძევლების აყვანის შემდეგ. და შინაგან საქმეთა მინისტრი სოფელსაც ვერ ასახელებდეს, სადაც ბოლოს, ესე ვთქვათ, დაკარგეს ამ ადამიანის კვალი. ოპოზიციის ბრალდებების შინაარს არ იზიარებს მართველი გუნდი. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სპეცოპერაცია ჯერ არ დასრულებულა და დამნაშავის დასაკავებლად ყველაფერი კეთდება. ჩვეული რიტორიკით ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ წინა ხელისუფლების დროს გაცილებით მეტი კრიმინალი ხდებოდა. ყველა მძევლად აყვანილი ადამიანი ისე რომ თმარ ჩამოვარდნია არავის და უბრუნდა საკუთარ ოჯახს. ეხლა მთავარი არის ამ საქმის მეორე ეტაპის ბოლომდე მიყვანა, დაკავებული იყოს თვითონ თავდასხმელი და ამ მიმართულებით მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო სამუშაოები. რაც შეეხება ზოგადად კრიმინალს, ესეც მარტივია, გადამოწმებადია ყველაფერი, რა ხდებოდა წლების განმავლობაში, რა რიცხვები იყო. უბრალოდ განსხვავება იყო ერთი, რომ მაშინ მიზან მიმართულად შექმნილი იყო ვირტუალური საქართველო, სადაც ადამიანებს ეგონათ, რომ ყველაფერი კარგი მიდიოდა, ყველაფერი კარგი ხდებოდა ქვეყანაში, თუ უამრავი კრიმინალი ხდებოდა. ჩვენც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად პირველ რიგში ეს კონკრეტული შემთხვევა გამოძიებული იყოს. საგამოძიებო პროცესი მიმდინარეობს და რატომ ვერ ხდება ამოცნობა და დამნაშავის ეს შეკითხვა არარელევანტურია იმ რეალობასთან, რომელიც გაგვაჩნია. საკმაოდ მომზადებული დამნაშავე მონაწილეობს ამ პროცესში, რომელსაც რასაკვირველია, რომლის იდენტიფიკაციისთვის საკმაო საგამოძიებო რესურსი იქნება დახარჯული. პირველი ეტაპი, ფიქრობ, წარმატებით ჩატარდა, საფრთხე იყო რეალური, თუმცა იმის მტკიცება, რომ ჯობდა განადგურებული იყო ყაჩაღი და საფრთხის ქვეშ დაეყენებინათ ადამიანის სიცოცხლე, არის სწორედ ის ხელწერა, რომელიც ახასიათებს გარკვეული ტიპის პოლიტიკურ სუბიექტებს, რომლებიც სულ ახლა ხანს მართავდნენ ქვეყანას. შეიარაღებული პირი ზუგდიდში საქართველოს ბანკის ფილიალში 21 ოქტომბერს შეიჭრა და 53 ადამიანი მძევლად დაიყვანა. ის 500,000 დოლარს და ბანკის უსაფრთხოდ დატოვების გარანტიებს ითხოვდა. სამართალდამცველებს მძევლები ეტაპობრივად გამოყავდათ. რამდენიმე საათიანი მოლაპარაკების შემდეგ კი მძარცველმა ბანკის შენობა სამძევალთან და სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციის უფროსთან ერთად დატოვა. არაოფიციალური ინფორმაციით საქართველოს ბანკზე თავდამსხმელმა მძევლები ჩხოროწყუს რაიონის სოფელ კირცხის ტყეში გაათავისუფლა, რის შემდეგაც მიიმალა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება ძევლად ხელში ჩაგდების, ყაჩაღობის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების მუხლებით დაიწყო. ბათუმში საკონდიტრო მაღაზია გაძარცვეს შემთხვევა მელიქიშვილის ქუჩაზე დილით მოხდა. ობიექტის მეპატრონის თქმით წაღებულია თანხა. მისივე ინფორმაციით მძარცველებმა გვერდითა ობიექტის გატეხვაც სცადეს, თუმცა ვერ მოახერხეს, ვინაიდან ადგილზე მეპატრონე მივიდა. თვითმხილველები ყვებიან, რომ მძარცველებმა ჯერ სათვალთვალო კამერები დააზიანეს და საცხობი ამის შემდეგ გატეხეს. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. ადგილზე დილიდან სამართალდამცველები მუშაობდნენ. დილით რომ მოვედი, ფანჯარა გატეხილი დამხვდა. და გვერდით ობიექტ დავეკითხე, რომ გამოხდა მეთქი და სამი ახალგაზრდა პიროვნება იყო. 100 ლარი წაიღეს ჩვენი ობიექტიდან. რომ მოვედი, უკვე ჩვენ კარებზე მუშაობდნენ. იქით უკვე გატეხილი ჰქონდათ და რომ დამინახეს გაიქცნენ გორკისკენ. ხო, მეტი არაფერი არ დამინახე. ბიჭები დავინახე, ოღონდ პირბადეები ეკეთათ. სამი. იქნებოდნენ 17-18 წლისები. აი, ესეც ნამწვალევია, ჯერ ფორტოჩკის გაღებაც სცადეს, მაგრამ ალბათ ვერ მოახერხეს. სათვალთვალო კამერები როგორ არ არის, აი აქაც გვაქვს მონიტორი, მაგრამ ეცადეს პირველად ასე ახდნენ და ჩამოაგდეს უფროსმა ნახა და მერე ალბათ იმუშავეს. ზარცვა მოხდა თბილისში. ნიღბიანი პირები დიზაინერ ზვიად ციკოლიას მაღაზიაში შეიჭრნენ და გაქურდეს. ზარცვის შესახებ ინფორმაცია ბიზნესმენმა სოციალურ ქსელში სათვალთვალო კამერების ჩანაწერებთან ერთად გამოაქვეყნა. დიზაინერი ამბობს, რომ მისი მაღაზია დღეს დილით გაქურდეს.
ვიდეო რაც დროს მე თვითონაც ეგ მაქნა ნახე, იმიტომ რომ დილიდან გასულია мама და არ ვიცი მე თვითონაც რა ხდა. როგორც ვიცი გადაცვლის გალობა იყო და როგორც ვიდეოს შანს წარუმატებელია. გაზრდილი კრიმინალი და საფრთხის შემცველი გარემო ევროპული საქართველო ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარების გაუარესებაზე საუბრობს. პარტიის წევრი ირმა ნადირაშვილის განცხადებით სტატისტიკითაც კი ჩანს, რომ ქვეყანაში კრიმინალური ვითარება დამძიმებულია. ამის მიზეზი კი ხელისუფლების ჩაფლავებული მენეჯმენტია. ნადირაშვილი შექმნილი ვითარებიდან ერთადერთ გამოსავალს მთავრობის სულილებაში ხედავს. საუბარი რომ კრიმინალი მხოლოდ ტელევიზიებში გაიზარდა და სინამდვილეში ვითარება არის მშვიდი. ერთადერთ ამბავზე მიუთითებს, რომ ქართული ოცნება ცხოვრობს სხვა საქართველოში და ჩვენ ყველა დანარჩენი ცხოვრობთ სხვა საქართველოში, სადაც ადამიანებს აყავთ მძევლები, მათ სახელმწიფო აჯილდოვებს ფულით და სამშვიდობოზე უშვებს. შემდეგ მეორე დღეს აყაჩაღებენ უკვე ბანკის ინკასატორს. ადამიანებისთვის არ არის მშვიდი გარემო შექმნილი და ეს არის ჩაფლავებული მთავრობის მენეჯმენტი. ეს არის ყველაზე მთავარი ნიშანი, რომ 31 ოქტომბერს ქართული ოცნება უნდა დამთავრდეს. ჩვენ ვართ სრულად დამოკიდებული 3,700,000 ქართველი მოქალაქის კეთილსინდისიერ ქმედებებზე. ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში ისევ მძიმეა. ბოლო 24 საათში საქართველოში COVID ინფექცია 1,759 პაციენტს დაუდგინდა. მთავრობა ამბობს, რომ ინფიცირების ყველა მომდევნო მაჩვენებელი რეკორდული იქნება, თუმცა მხოლოდ მოქალაქეების კეთილსინდისიერებაზე არიან დამოკიდებულნი. თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში მთავრობამ გარე სივრცეებში პირბადი სტარების მკაცრი რეკომენდაცია გასცა. ამ ეტაპზე დედაქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა არ განიხილება. ჯანდაცვის მინისტრი მოსახლეობას ამშვიდებს, რომ ქვეყანაში საწოლების, სამედიცინო პერსონალისა და სასუნთქი აპარატების მარაგი არის. ეკატერინე ტიკარაძემ კიდევ ერთხელ მოუწოდა მოსახლეობას ატარონ პირბადი და დაიცვან სოციალური დისტანცია. მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის ინფორმაციით მოხსნილია ცხელი ხაზის გადატვირთულობის პრობლემაც. ის გარკვეული პრობლემები, რაც იყო დაკავშირებული ცხელი ხაზების გადატვირთულობასთან, ეს პრობლემები მოხსნილია, შეიძლება ითქვას, და პირველად ჯანდაცვაში არსებული გარკვეული ხარვეზებით საერთო მიმდინარე პროცესში ეტაპობრივად სწორდება. მკაცრი რეკომენდაცია თბილისში, ქუთაისში და ბათუმში გარე სივრცეებში პირბადი სტარების, განსაკუთრებით იმ ადგილებში გარეთ, სადაც დისტანციის დაცვა არის შეუძლებელი. ეს გაკონტროლდება, ასე ვთქვათ, შესაბამისი სამსახურების მხრიდან. პირბადე არის ერთადერთი ქმედითი, ნუ დისტანციასთან ერთად და სხვა წესებთან ერთად ქმედითი საშუალება, რომ ვირუსის გავრცელების შენელობა მოხდეს. ჩვენ დავამატეთ რამდენიმე მიმღების არის ობიექტი, კერძოდ ჯანდაცვის სამინისტროს ბაზაზე, რის შედეგადაც ნამდვილად გაუმჯობესთა პაციენტებზე მონიტორინგი. ჩვენ ამ კუთხით გავაკეთებთ 452 საწოლის მობილიზებას. მოსახლეობის ქცევა იქნება იმის შესაბამისი, რაც არის ჩვენი მოწოდებები. ის პროგნოზი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ საერთაშორისო ინსტრუმენტებზე დაყრდნობით, იქნება ცვალებადი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, რთულია. ეს რიცხვი იქნება 3000 თუ 5000. ზოგადად იცოდეთ ყველამ თქვენი ოჯახის ექიმის ტელეფონი, გვარის სახელი და ტელეფონი. COVID ინფიცირებულთა რაოდენობის რეკორდული ზრდის ფონზე ქვეყნის მთავარ ეპიდემიოლოგს ახალი სლოგანი აქვს. ამირან გამყრელიძის თქმით, როდესაც ადამიანს სიმპტომები ეწყება, იმის ნაცვლად, რომ ეძებოს სად ჩაიტაროს ტესტი, უნდა დაუკავშირდეს ოჯახის ექიმს და მისი რეკომენდაციების შესაბამისად იმოქმედოს. მისივე ინფორმაციით, საქართველო ინფიცირების ბოლო ორი კვირის მონაცემებით უკვე წითელ ზონაშია. ბოლო 24 საათში სამედიცინო სფეროს 131 წარმომადგენელი იქცა COVID პაციენტად. დღეიდან ქვეყანაში ანტიგენზე დაფუძნებული სწრაფი ტესტები ამოქმედდება, რითაც მოქალაქე კორონავირუსზე პასუხს 20 წუთში მიიღებს. ეპიდემიოლოგები მოსახლეობას პირბადის გამოყენებისა და დისტანციის დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ და მომდევნო დღეებში ინფიცირების 3000-4000 დღიურ შემთხვევას ელოდებიან. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძლევით ძალიან კაც რეკომენდაციას, რომ აი ეს სამ ცხელ წერტილში, ან სამ დიდ ქალაქში, თბილისი, ქუთაისი და აჭარა, განსაკუთრებით ბათუმი, რომ პირბადის სტარება აუცილებელია გარდა დახურული სივრცეებისა, ასევე ღია სივრცეებში. ნუ მივეცემით ნურც პანიკას ერთის ხრივ და ნურც დამშვიდებას, იმიტომ რომ როგორც ვამბობთ, შემთხვევების ზრდა გვექნება.
კიდევ გვექნება დღის განმავლობაში დაახლოებით გარკვეულ ფარგლებში ზრდა იქნება. გუშინდელთან შედარებით ნახეთ, რომ დაახლოებით 200-ით არის მომატებული. ეს ზრდა ჯერ გაგრძელდება. 80%-ზე მეც ჩვენი მოსახლეობის თუ ექნება პირბადე სწორად გაკეთებული, 70%-ით შემცირდება აი ეს ციფრები, რაც პროგნოზები გვაქვს ჩვენ. ასევე გამოიყენება 400-სვა, იმიტომ რომ ბევრი ამაში ვერ ერკვევა. ანტიგენზე დამყარებული სტრაფი ტესტი, რომელიც ასევე სისხლიდან იღება ნაცრი და არა თითიდან სისხლი, ეს რომ კარგად გაიგოს მოსახლეობამ, და კეთდება ესეც სამედიცინო დაწესებულებებში. ქვეყანაში ისე სამი ცხელი წერტილია. თბილისში ბოლო 24 საათში COVID ინფექცია 696 ადამიანს დაუდგინეს. აჭარაში 487 პირს, ხოლო იმერეთში 356 პაციენტს. კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტებიდან 397 პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, ხოლო ხელოვნური სუნთქვის აპარატზე 82 პაციენტი იმყოფება. კორონავირუსის შედეგად გასულ დღეღამეში ქვეყანაში კიდევ 5 პაციენტი გარდაიცვალა. მათგან ერთი 95 წლის პაციენტი ქუთაისში კლინიკა ბომონტში დაფიქსირდა. პაციენტი რამდენიმე წუთის შეყვანილი იყო და ექიმებმა მისი გასინჯვაც კი ვერ მოასწრეს. გარდაცვლთა რაოდენობა ჯამში 183 შეადგენს. სულ საქართველოში კორონავირუსის 24,562 შემთხვევაა დადასტურებული. აჭარის რეგიონში გვაქვს 487 შემთხვევა, იმერეთში 356, ქვემო ქართლში 36, შიდა ქართლში 35, გურიაში 17, სამეგრელო ზემოსვანეთში 69, კახეთში 24, ცხეთამთიანეთში 12, სამცხე-ჯავახეთში 30, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 7, ხოლო თბილისში ფიქსირდება 686 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე აქტიური ინფიცირებულების რაოდენობა გახლავთ 14,421 პირი. 3,224 მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოებში მათგან გადანაწილებულია 1,577 პირი. საავადმყოფოში იმყოფება რესპუბლიკურში 204 COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტი, გუშინ 14 პაციენტი გამოჯამრთელდა და გაწერილი იქნა ბინაზე, 6 პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდა და გადაყვანილი იქნა საკარანტინო სივრცეში. ამ 204 პაციენტიდან 46 პაციენტი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში. 11 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმედ ფასდება. ამ ეტაპზე იმყოფებიან აპარატულ სუნთქვაზე. 30 პაციენტი მუდმივ რეჟიმში ღებულობს ჟანგბადს მაღალი წნევით. კორონავირუსი 97 წლის პაციენტმა დაამარცხა აჭარაში და კლინიკიდან გაეწერა. ინფორმაცია ამის შესახებ ბათუმის კლინიკა მედცენტრმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. ქობულეთის მკვიდრი 97 წლის ოთარაბაშიძე 12 ოქტომბერს კლინიკაში სუნთქვის უკმარისობით მოათავსეს. მას დაუდგინდა COVID-19 და პნევმონია. განკურნებულმა პაციენტმა კლინიკა უკვე დატოვა. მძიმე ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ოკუპირებულ რეგიონებშიც. ოკუპირებულ ცხინვალში კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. პანდემიის დაწყების დღიდან დაინფიცირების 367 შემთხვევაა დადასტურებული. ბოლო დღეღამის განმავლობაში ერთი ადამიანი გარდაიცვალა და 124 დაინფიცირდა ოკუპირებულ აფხაზეთშიც. ამ დროისთვის გუდაუთის საავადმყოფოში 123 COVID ინფიცირებული მკურნალობს, მათგან 27-ის მდგომარეობა მძიმეა. სულ COVID ინფექციით ოკუპირებულ რეგიონში 30 პაციენტია დაღუპული. მსოფლიოში კი კორონავირუსით უკვე 42 მილიონზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. გარდაცვლილთა რიცხვი 1,140,000-ზე მეტია. ამერიკის შეერთებულ შტატებში COVID ინფიცირებული პაციენტების სამკურნალოდ პრეპარატი რემდესივირი ოფიციალურად დაამტკიცეს. რემდესივირს დროებითი დასტური მისცეს კანადამ და ევროპის ქვეყნებმაც. საარჩევნო ბიულეტერების ბეჭდვის პროცესი დაიწყო. ამის შესახებ განცხადება ცენტრალური საარჩევნო კომისიის პრესსპიკერმა გააკეთა და მოსახლეობას არჩევნებში მონაწილეობის დეტალები გააცნო. ანა მიქელაძის განცხადებით ბიულეტენები 7 სტამბაში, საპარლამენტო საკრებულო შუალედური მერობის რიგგარეშე და აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისთვის დაიბეჭდება. როგორც ბრიფინგზე ითქვა, ბეჭდვის პროცესი რამდენიმე დღე გაგრძელდება და მას ცესკოს წარმომადგენლებთან ერთად სადამკვირვებლო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც დააკვირდებიან. საარჩევნო ბიულეტენების ბეჭდვის პროცესი დაიწყო. ბიულეტენები იბეჭდება 31 ოქტომბრის საქართველოს პარლამენტის საკრებულოების შუალედური მერების რიგგარეშე და აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისთვის.
ბიულეტენების ბეჭდვის პროცესი რამდენიმე დღე გაგრძელდება და მას ცესკოს წევრებთან ერთად დააკვირდება 15 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის 16 დამკვირვებელი. საერთო ჯამში თბილისის 7 სტამბაში 3725 საარჩევნო უბნისათვის დაიბეჭდება 7,102,600 ბიულეტენი. მუქარის შემცველი SMS შეტყობინებები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ისნის მაჟორიტარობის კანდიდატის ხატია დეგანოიძის განცხადებით პარტიის აქტივისტებს ღამის 3 საათზე უცხო პირები უკავშირდებიან და ემუქრებიან. საგანგებო ბრიფინგზე დეგანოიძემ ყველა ასეთი შეტყობინების ფოტო მასალა გაავრცელა და გომელაურის უწყებისგან დაუღოვნებლივი რეაგირება მოითხოვა. ხატია დეგანოიძე ამბობს, რომ გარდა მისი საარჩევნო შტაბისა იგივე შინაარსის SMS-ები ლევან ბეჟაშვილის საარჩევნო შტაბის წევრებმაც მიიღეს. ესეთი ამაზრზენი გზავნილების მისვლა ღამის საათებში განსაკუთრებით ან სახელობითი მუქარა გრძელდება. როგორც დღეს ჩემმა მეგობრებმა მომწერეს და გავარკვიეთ, ასეთივე გზავნილები მიდის სხვადასხვა შტაბებში. გამოიძიეთ, დაადგინეთ, საიდან მისდის და ვის მისდის, ასე ვთქვათ, და რატომ უგზავნიან და ვის ეკუთვნის და ვინ არის მფლობელი ამ ნომრის, ეს ერთი, და აუცილებლად ჩვენ მოვითხოვთ კიდევ ერთხელ, რომ ამ ადამიანების მიმართ, ვისაც ეკუთვნის ეს ნომრები, სატელეფონო ნომრები, გამოიწეროს შემაკავებელი ორდერები. კლავჯიდის ფედერაციისთვის საბიუჯეტო დაფინანსების დროებით შეჩერების გამო დაპირისპირება გრძელდება. სპორტსმენები ფედერაციის პრეზიდენტის სოსო ჯაჭულიანის თანამდებობიდან გადადგომას და ვადამდელი არჩევნების დანიშვნას მოითხოვენ. ისინი ფედერაციაში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ თუ სოსო ჯაჭულიანი პრეზიდენტად დარჩება, ფედერაცია პარალიზებული იქნება. დაპირისპირება სპორტსმენებსა და კლავჯიდის ფედერაციის პრეზიდენტ შორის რამდენიმე დღის წინ დაიწყო, რის გამოც ფედერაციას საბიუჯეტო დაფინანსების დროებით შეუჩერდა. გადაწყვეტილება საქართველოს განათლების სამინისტროსთან არსებულმა სპორტული ორგანიზაციებისა და აღიარების საბჭომ მიიღო. სამინისტრო დაპირისპირებულ მხარეებს მოლაპარაკებისკენ მოუწოდებს. არ მოგწონს მაგის ფედერაციის პრეზიდენტობა და აქედან გამომდინარე ვაცხადებთ პროტესტ. იგივე სიტუაციაში ვარ დღესაც, არ შევეგუებით მაგის ფედერაციის პრეზიდენტობას. ჩვენი განთავისუფლების პირობად რაც წააყენა რა სოსო ჯაჭულიანმა, ლიცენზიები არ აქვს. 3 წელიწადი ამ ადამიანს დაავზდევთ. ლიცენზია მოგვეცის სოსო, დამსახურება მოგვეცის სოსო, გვეკუთვნის უკვე 10-12 ყველას. არც დამსახურება მოგცა, არც ლიცენზია მოგცა და ეს კოზირად დაიკავა ხელში ეს მომენტი. ძალიან ბევრი პრობლემები არსებობდა და ეს პრობლემები გამოწვეული იყო ბატონი სოსოს არაკომპეტენტური მუშაობით. სასწრაფოდ მოსაწვევია გამგეობის გაფართოვებული სხდომა. ეს პირადულში გადაყვანა, ნუ ადამიანი დარბის და ცდილობს რაღაცა ყოველას ჩირქი მოსწოს, რაღაცა სასწაულებს ყובה. დავაპირებ რომ ქალთა მოსხებას მივცეხმა. გუნჩი სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელი სპორტსმენები მოვაწეობენ, ჩვენ ყოველას გვაერთიანებს სპორტის სიყვარული და 31-ში არჩევნებზე ყველანი მშვიდობიანად, ლამაზად მიბრძანდება და ყველა თავის პოლიტიკურ ნებას დააფიქსირებს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი თანამდებობას ტოვებს. ამის შესახებ განცხადება გიორგი მიქაუტაძემ საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. მიქაუტაძე ამბობს, რომ იუსტიციის საბჭოს მდივნის პოსტს ტოვებს, რადგან სამოქალაქო საქმეთა პალატის თავმჯდომარედ ინიშნება. როგორც მიქაუტაძე აცხადებს, ახალ თანამდებობაზე უზენაესი სასამართლოს პლენუმმა აირჩია და კანონის შესაბამისად მას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის თანამდებობა უნდა დაეტოვებინა. იუსტიციის საბჭოში ვაკანტური ადგილის დასაკავებლად კი კენჭისხრა 30 ოქტომბერს, არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ჩაინიშნა. სასამართლოს პლენუმმა ამირჩია სამოქალაქო საქმეთა პალატის თავმჯდომარედ და კანონის მოთხოვნის შესაბამისად მე უნდა დავტოვო ტოვებ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივნის და ასევე საბჭოს წევრის თანამდებობას. პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ჩემს კოლეგებს, საბჭოს წევრებს, გაწეული სამუშაოსთვის და იმ რთული პერიოდისთვის, რომელიც ერთად გავიარეთ. ასევე მადლობა მინდა უთხრა საბჭოს აპარატის თანამშრომლებს, რომელთა დაუღალავი შრომის გარეშე ჩვენ ალბათ ვერ მივაღწევდით ასეთ შედეგებს.
ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის მიღებიდან 5 წელი გავიდა. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა, სადაც შეკრებილებს სიტყვით თავდაცვის მინისტრმა მიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა ნატოს წევრ და პარტნიორ ქვეყნებს არსებითი პაკეტის წარმატებით განხორციელებაში შეტანილი წვლილისთვის და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრაზე წარმოდგენილი იყო პრეზენტაციაც, რომელიც 5 წლის განმავლობაში ნატო საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებული ღონისძიებების ანგარიშს ასახავდა. ღონისძიებას თავდაცვის უწყებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღეს ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში მიღწეულ წარმატებებზე ვსაუბრობთ და მინდა მადლობა გადავუხადო ნატოს ალიანსის წევრ და პარტნიორ ქვეყნებს ჩვენი მიზნებისა და ერთობლივი ამოცანების მტკიცე და ძლიერი მხარდაჭერისთვის, რომელიც 2014 წელს უელსის სამიზე არსებითი პაკეტის მიღების დღიდან მის წარმატებას განაპირობებს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებისკენ საქართველოს მისწრაფება ურყევია და ასახულია საქართველოს კონსტიტუციაში. ამ სტიმულით და შემართებით საქართველო კვლავ განაგრძობს რეფორმების განხორციელებას და თავდაცვის ძალების მოდერნიზაციის პროცესს. ჩვენი მთავარი მიზანია ნატოსთან თავზებადობის გაზრდა და ნატოში გაწევრიანება. The substantial NATO drawdrop. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი საქართველოს ნატოს ურთიერთობების განვითარების ძალიან პრაქტიკული და არსებითი შედეგია. დიდი მოვლენა იყო 2008 წლის ბუქარესტის სამიტი, სადაც ალიანსის ლიდერებმა მიიღეს გადაწყვეტილება და პირობა დადეს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი არ არის საჩუქარი, რომელსაც ნატო აძლევს საქართველოს. ეს არის ერთობლივი მისწრაფება, რომელიც ქართული მხარის უზარმაზარ შრომას მოითხოვს. მე ვფიქრობ, ყველანი ვთანხმდებით, რომ ეს სამუშაო ნამდვილად იმსახურებს შესრულებას. ამით საქართველო არამხოლოდ ხაზს უსვამს ნატოს მიმართ თავის ვალდებულებას, არამედ ის ასევე მუშაობს თავდაცვის ძალების შესაძლებლობების გაძლიერების და ნატოს ძალებთან ურთიერთავსებადობის კიდევ უფრო გასაზრდელად. მუნიციპალური ავტოპარკის განახლების პროექტის ფარგლებში თბილისის მერმა მოსახლეობას 12 მეტრიანი 126 მაღალი სტანდარტის მქონე ავტობუსი და 201 ერთეული მიკროავტობუსი წარუდგინა. კახაკალაძის განცხადებით, ტრანსპორტი ევროპულ სტანდარტებს შეესაბამება და მგზავრებს მაქსიმალურ კომფორტს შეუქმნის. კალაძე მოქალაქეებს ძველი გაუმართავი ტრანსპორტის სრულად ახლით ჩანაცვლებას 2021 წლის მარტში წირდება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეფორმის ფარგლებში მოხდეს განახლება საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ეს ყვითელი ავტობუსები, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობთ, მართლაც ყველანაირი რესურსი აქვს ამოწურული და პრობლემას წარმოადგენს როგორც მგზავრებისთვის, ასევე ქალაქისთვის ეკოლოგიური თვალსაზრისით და ვიზუალური მიმართულებით და ხდება განახლება. ჩვენ ასევე შეხედული გვყავს 100 ერთეული დამატებით ეგეთი ზუსტად 12 მეტრიანი BMC-ის ერთეული ავტობუსი, რომელიც უნდა ჩამოვიდეს. და ამით შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად დავასრულებთ ჩანაცვლების პროცესს. მომავალ წელს აგეგმილი გვაქვს 18 მეტრიანი 201 ერთეული ავტობუსის შესყიდვა. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მოქალაქეთა მომსახურების სერვის ცენტრებში სადეზინფექციო სამუშაოები გრძელდება. დეზინფექცია თბილისში ისანის, სამგორის, ვაკე, საბურთალოს და გლდანი ნაძალადევის სერვის ცენტრებში განხორციელდა. დასუფთავდა და შესაბამისი სითხეებით სრულად დამუშავდა როგორც მოქალაქეთა მომსახურების სივრცეები, ასევე თანამშრომელთა ოთახები და ტექნიკური საშუალებები. საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად კორონავირუსის გავრცელების პრევენციისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის უზრუნველყოფის მიზნით გასუფთავდა და შესაბამისი სითხეებით სრულად დამუშავდა როგორც მოქალაქეთა მომსახურების სივრცეები, ასევე თანამშრომელთა ოთახები და ტექნიკური საშუალებები. შემოსავლების სამსახურის მიერ სადეზინფექციო სამუშაოების პროცესზე ზედამხედველობა მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება.